საიდან წავიღე? არ ჩამოთ. აი ბიჭო, წარეხელი გაკა. კაცი ლამაზი მე არ მინახავ. აი, აი, კლამაზს თავარ. ხალს ყველაზე მეტად რა მოსწონს კაცში? გავიგე, ხო? იმენა ბარბის თავი მექნებოდა წეთში. სუროს მაგარან ლამაგარნაც მე წამოხვიდე, მაგარაც უნდა იდგე. ჰა? სამბოდი დავანებოთ თავი, ხბარი ეუბნება. მომხრევარ დიპლომატიური იმის, მაგრამ ხანდა ხან არის რომ ვერაკე თავდაცვის მიზნით გიწევ. ვე ხო, თავდაცვის მიზნით გიწევ. ვერძე შენი მანდილოსერა და ვიღაცა კაცმა შეურაცხყოფა მიეყენა. რა უნდა უთხრა კონკრეტულად ისაუბრეთ ხო? კაპრანჭულები ერთ. მისიდაც გხვდავა. მაგრამ მონო გადაიწვის თავზე თუ მე ისედაც ესაც კამერის გამო რო ჭრელი არ გამოვჩდე. კამერა ფთენიოს. წინ წმინდოს ბიჭო მაგიცველს. გოგო ნესტოებთ ეს ადგილზე ისაც ისა აქ. აი. ბოლოს. ძენ ნახი ჯირო ჯერები. რაცა ვარ ესა ვარ. ზოგიერთი ვიტუჩები არა მაგაკეთებული, ხური და ისა თავピრი. აუ მაგის გამო გადაკეკიდება ყველა. მე ვიძახი კაცებს. ანუ ვისაც სილამაზეზე აქვს პრეტენზია მაგაზები. კაცი ლამაზი მე არ მინახავ. აი, აი კლამაზი. ხა ბიჭი რა რაღაც. კაცი ლამაზი რა არის? მე ხლა მაგალითად 1-1 ნესტო და კარგად ვერ ავსვნთ ხა. შეიძლება გავიკეთო ნიჟარის თემა, ხო ხვდები? და პლასტიკას მიაბარებ ბარემ. მაგრამ შემინეს ბიჭი ხმ. არავის არ უხდება ცხვირის გაკ. ბიჭი. არავის არ თქვა. არა. მე ვიყავი მისული. ბაცო რატოს ოქსიდი რო უხდება. არა, არა, უყურე მე ვიყავი მისული და მითხრა ესეთ რაღაცას. ერთი მაგარმა ქალმა. ძალიან მაგარი ქალი იყო ის და იმას არ შეეშლებოდა არაფერი. იმას არ შეეშლებოდა არაფერი. და ფსიქოლოგის დონემდე გაიარა. დონემდე გაიარა, ხო რა თქვა? ქალს ყველაზე მეტად რა მოსწონს კაცში? ცხვირი? არა. ცხვირად ფაფშიქს ქახეს არ წუხებს. თავი? პირველი არის სიუხეში და იუმორის ძნობა. ეგ თავკია, მე განეგნობაზე ვიყავ. აა, მაგიტა იტოვებ ორივეს. არა. ეგ თავი, ეგ ხო. ორი როგორი ცხვირი ექნებოდა. აი ახლა მე რომ მქონდეს ლამაზი ცხვირი. მე ძალიან სახეც ძალიან ლაფასი მაქვს. არა, არა, მომხედე. ხო, გავიგე, ხო. იმენა ბარბის თავი მექნებოდა წეთში. არა, თუ ამიდი, იფიქრე. მართალია, ხო, ძალიან ისიქნებოდი კრასავჩიკი. მე ლამაზი ცხვირი ბიჭზე. არა, მეც მომწონს, მაგრამ შეიძლება რაღაც ვიზუალი ძალიან გარეგნობა ქონდეს. ძალიან ჯდებოდა და ძალიან უხ. აი ღე ის. ედრიან ბროუდი აი ღე. ოო, ცხვირი აქვს. დაასლაპარაკო. პროფილში რო თქვენ მე დიმო. არა, უსიმპათიური აი ძალიან. ხო, ძალიან მაგარი. ისე გასელი აი ღე. აბა, როგორი გარეგნობა აქვს. აი მე. მაიმუნზე ოდნავ სიმპათიური უნდა იყო რა. ხალები უყურებენ და ისე მართალი ხარ ეს ხასიათი და ეს უყურებენ ენერგია ხარ ბარა ხალები უყურებენ როგორ არ უნდა თამაშობდეს აპაპაპაპაპა ხალები უყურებენ ისეთ კაც ფულსაც არ უყურებენ საქმეში რო არ გამოდებილდება და პირს არ დააღებს სუროს მაგარან ლამაგარნაც მე წამოხვიდე მაგარაც უნდა იდგე ჰა შეიძლება ვიღაცას არ აქვს იმის თავი ლენუკა რომ ვიღაცა ათიკაცემი რას არაი მაგრამ მოხდა საქმის გარჩევა და ქალი შენი ქალი დასაცავი ხო მე ბოდიში ჯობია მაგრაქცემონ იქ და გამოგასანონ ვიდრე გამოხვიდე გენაცვალე ბაზარია ხო მართალი ვარ იმას მაიცით ხო გეუბნები და მაგ ეგეთ იმას ვაწვევი და აი იმას შეიძლება ყურე მე რას ვიძახი ყურე შეიძლება ქუჩაში მოგივიდეს კონფლიქტი გაიგე აი ბიჭებს შორის რაღაცა და თქვა რომ მოდი რაღაცა გავატარებ როცა უკვე ქალთან იმას აი მაშინ მაგრანად გურდები რა არ გავერ გაატარებ ხო გეთანხმები აბა ვინც გაატარებს ეგ ხაი კაცია არა ხო წამოდი დავანებო თავიო აიმე! მე შევეცარი ეგეთ რაღაცა. მე რა მოხდა? სამბოდი დავანებოთ თავი, ხბარი ეუბნება. ხბარი ეუბნება ცო? ხბარი ეუბნება ცო, სამბოდი დავანებოთ თავიო. და დააგდეს? გაოგნებული დავჭი. მისდევდნენ მე იმ თოლხმას.
კაცია უბრალოდ თავი დავანებოთ რომ გამოდი გამოდი. გაიხსნენ თქო მერე. ხო და რა ვიცი ის ქალი მე მგონი აღარ ნაყოფილიყო იმ კაცის გვერდზე. თავი რა თავი დავანებოთ. იქნებ მე და 23-ის გიტყავს, მაგრამ 18 შენ უთყო, მაგრამ. რა იყო აღარ დამთავრდა გადავირიე. ეგ ზოგჯერ ხო იცახენ მე ზოგადად მომხრევარ დიპლომატიური იმის, მაგრამ ხანდა ხან არის რომ ვერაკე თავდაცვის მიზნით გიწევს. ვე ხო, თავდაცვის მიზნით გიწევს. Просто სად არიყავი? რა არის ხო მაკიაჟს რო იშევ და ძა. თორე, რაც უფრო ხლა მოაგوارებ ისეთ ისე რომ სიტყვით. ეხლა კაცი და რაღაცა როგორ არ ჯობია, მაგაზე კაი რა არის? ეხლა შენ გვერდზე მდგომს რომ ქალს შეურაცხყოფას მიაყენებ, სიტყვით როგორ ნაუხსნა? ოპები? აი მაგასაც გვერდზე შენი მანდილოსერა და ვიღაცა კაცმა შეურაცხყოფა მიაყენა. რა უნდა უთხრა კორექტულად ისა უბრალოდ ხო? ხო აი ხო იცახიან რო აი კაცმა უნდა მოიღოს ხმა ახლა არა მაშინ ახმა უნდა მოიღო რო ხედავს კაცი რო შენს გვერდზე მანდილოსენია და რაღაცას დებილობას გეუბნება რა ხმა უნდა მოიღო ხმა კი არა ხმა უნდა მოაღებინო ვაფშე რას იცახი ახლა ანუ კაცი და ხალი რო არის არა ყველა ბერნერი არსება ზოგადად ძალადობის მომხრე არა ვარ მაგრამ ახლა რას უცახი უყურე მაგალითად რაღაც ისეთი შეეშალა რომ სწორად შეგვიძლია უთხრა რომ არა კორექტულია რაღაც შეიგინა ვთქვა ხო კაცი ხალი ჰა კაცი მეტყვი რო აი კაცების თემას ვლაპარაკო კაცი და ქალის არა მარა უყურე კაც მ რაღაცა შეურაცხყოფა შენ მანდილოსას მიაყენა მერე გვერდზე ხმაც არ უნდა მოაღებინო იმას ეგრევე ხო აბა რა უნდა გავუკეთა რო არ მითხრა რა სიზავ მიდი მიდი გცხოვ რაკა დაარტყავდი ჰა არტყავდი მარა ეგრევე მაგიდან ამ მოატრიალო მაგ დროს ა მოგიტრიალებია არა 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 ფასო არ მომიტრიალები არ ამქონე კითხვა. გიჟები. რატო არ ამქონე იფრო იცი? არც არ არავ K-pop ისეთ ხალხსაც და მისთანაც აი არ ამაკ ძალიან ისეთ. ძალიან ისეთი ურთიერთობა. არა არა, ძალიან ახლო ურთიერთობა მისთანაც არ ამაკ. მიხვდი? ხო, მაგრამ მეგობრებთან ძალიან წასულ ხარ. არა, როგორ არ წასულარ, მაგრამ რო ხედავენ რომ სამეგობრო ვარ ჩიკო, რაღაცა არა ყოფილა კონფლიქტი, რა ხო ხდები? მაგრამ უფრო ძიო გოძოდის არის ხოლმე კონფლიქტი, აი რაღაცა 3-2-3 ხო, ეგეთ ქორწილში რო წახო ხო? და აღარ დამთავრდა. ო, ქორწილში. გიჟდები რა, ცხა მეც. და საიჭუკიდან დაიწყო წმენდა. აღარ დამთავრდა. და ლამაზად გამოიყურები. გამოიყურები, აგეთი პარკი გავათავი, ჰა. უკანაც კატა. აუ, კეფაზე თმის. კეფასე? კეფა, ე კეფაა ეგ ბიჭო. არა, კარ მაგარი არის. მომიწა. ის დახფოთლო ცოტა ხაცით. ხო, არა, მე ეგეთი კარი. ალერგია მოქცა. მაღალ დონის კარი, ამას მაღალ დონის. როგორც ხათიბი ეგეთი კარი მაქვს. ეს არ ბილი და რამე. ზოგ სხვა და კიდე სად გახევებული. როგორც ქალამან ეგეთი კისერი როგორც ზოგსა. როგორიო? კალამანა. არ მოგიკიდეთ აი მაგალთ ხელი რო აი კვადრკინას ავითრო აქ. ხა. ხა. ზოგს ეგეთი კარია. მე რა ასწორებ? ლენუკა, ნუ იცინი ხარ, არ გინახი ეგეთ აი. მინახია. ვიცინი ვარ შენ ნათქვამზე, ცუდია რო ვიცინი. თამას მე ხო ასწორებ ტიპზე ეგეთი უხეში. აბა ეხლა რომ ვტიროდე არ გეწყინება? მაგასაც ერთხელეთ გოგოს. ხარ ვარიჩნევს რეაქციას. არა, პასუხსაც რო არ. მე ერთხელეთ გოგოს გადავკოცნე ეს ლოყაზე და აი დაგბრიდა. გაცივდა, გაყიყინა. უშავშე, ამიტომ არ ჩავიღე. არ ჩამ. აი ბიჭო, წარე ხელი გაგ, რატომ ირწმე? ეგრე გამეტები რატომ? ნუცა, წამოხარ შენ ციკი? წაიგდე, რა. წამო. ბაქრომნა. აი მე. ვაი შენი. მოდი დიდ პარკს ავიღებ. ეს გაუშვა მაცი ვარში? არ გინდა სა. იცი გიმრილ სალათი. მე ჩავტი მინდი კარგად მადლობა ბავშვო. ოქრო ხარ. მეძინება ხეძილი მე. მეც ნაკრო. ამაგარი ვნაგვის პარკები შეუკეთეთ.